აბა ასპინძის ცენტრში ბავშვობის მეგობრებს შორის დაწყებული კონფლიქტი სისხლიან გარჩევაში გადაიზარდა. მოკლულია 36 წლის იოსებ მელიქიძე. სავარაუდოდ კაც დანი წყლის არეში სასიკვდილო ჭრილობები ნათლულის მამა მიაყენა. დაჭრილი კაცი საავადმყოფოში ადგილობრივებმა საკუთარი ავტომობილით გადაიყვანეს. რა გახდა ნათესავებს შორის დაპირისპირების მიზეზი, ამაზე დღეს მხოლოდ დაკავებულის დედა მისაუბრა. ის ამბობს, რომ დაპირისპირება გარდაცვლილის ტელეფონზე მისულ მოკლე ტექსტურ შეტყობინებას მოხვა. ეგ ბიჭი ყოველთვის მოდიოდნენ ამ ხანაგებით ერთად, ბავშვ ამის ნატრია იყო. ისინი რომ წავიდნენ, ეგ რჩებოდა ამ ბავშვთან თამაშობდა, რა ვიცი მე. ეხ უმრებოდა, ეთამაშებოდა, შენ ჩემი შვილი ხარ, შენ გენაცვალი ნათლია, როგორც ლაპარაკობენ, მესიჯი წაიკითხაო და უთხრაო, რომ თქვენ ჩემ მეუღლესთან დადიხართ, კიო. აჰა, მაშინ ასე და იმ ბიჭს ბიძაშვილებს გვერდზე მჯდა რა. ბიჭო, რაკენი მოკალი უნდა მოკვდესო. ისი მესიჯი წაიკითხა თქვენ მაშინ, ხომ არ იცით? იმ მიცვალებულის მესიჯი წაიკითხაო. არ ვიცი, მე თვითონ ეხლა მესიჯები ქონდა გაგზავნილი თავის მეუღლესთან. ალბათო. სავარაუდოდ მეგობრის მიერ მოკლული 36 წლის იოსებ მელიქიძე შინაგან საქმეთა სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომელია. ადგილობრივების ინფორმაციით მკვლელობის შემდეგ ალექსანდრე ნადირაძეს გაქცევა არ უცდია. პოლიციამ ის შემთხვევის ადგილზევე დააკავა. თანასოფლელებს მომხდარზე საუბარი უჭირთ, რადგანაც მათი თქმით მოკლულსა და სავარაუდო დამნაშავეს კონფლიქტი არასოდეს ქონიათ. ნაცნასმები არც არაფერი რა დაემართათ. ერთად მოდიოდნენ მანქანაში, სხვის მანქანაში. კი, ერთი სხვის მანქანაში ისხდნენ ორივე ერთად. ანუ ახლო ურთიერთობა ფოჯახებით. კი, ნათლიობა ეს ბიჭი რომელიც დაიღუპა იმის ბავშვის ნათლია. ვინც მოკლა. მთელი დღე გავათენეთ აქ, არ ვიცით რა მოხდა სინამდვილეში, ნამდვილად არ ვიცი, ვერ გეტყვი, არანაირ ინფორმაცია არ გამაჩნია. ახლობლები რო იყვნენ და ნათლიობა ქონდათ, ეგ ვიცი, მაგრამ რა მოხდა არ ვიცი. მეგობრობდნენ ახლობლები, ნათლიობაც ქონია და მე არაფერი არ გამიგია, ცუდი მაგაზე და რა ვიცი და რა მოხდა, ასე უთებ ჩემთვის ძალიან ძნელია, მე არაფერი არ ვიცი. გავიგე რომ ბავშვი ყოფილა ამ გარდაცვლილის ნათლული. და ალბათ კარგად იქნებოდნენ, რა თქმა უნდა, ნათლიობას რო კაცი შესთავაზებს, значит კარგად ახარ. შემთხვევა დაბა ასპინძის ცენტრში გუშინ მოხდა. 36 წლის იოსებ მელიქიძეს ყელის არეში დანით მიყენებული ორი ჭრილობა ჰქონდა. დაზიანებები იმდენად მძიმე იყო, რომ 36 წლის კაცი კლინიკაში მიყვანამდე გარდაიცვალა. პაციენტი შემოყვანილი იქნა 19 და 52 წუთზე. უკვე ასე იგი ღრმა ჭრილობები იყო კისრის არეში, ორი ღრმა ჭრილობა, სისხლდენი ჭრილობა აღარ იყო. გუგები გაფართოებული იყო, ტონები არ ისმინებოდა, სუნთქვა არ ტარდებოდა, პერიფერიაზე ცენტრზე პულსაცია არ აღინიშნა, მოკლედ აფიქსირდა ბიოლოგიური სიკვდილი. გავრცელებული ინფორმაციით სავარაუდოდ დამნაშავე წარსულში ნასამართლებია. ახლა ალექსანდრე ნადირაძე დროებითი მოთავსების იზოლატორში ბრალის წარდგენას ელოდება. დანაშაულის დამტკიცების შემთხვევაში მას 15 წლამდე პატიმრობა ემუქრება.